მოგესალმებით ჩემო კარგებო. მოგესალმებით ჩემო ერთგულებო, იმედია ყველანი კარგად ხარ. აი მოვედი ისევ თქვენთან ორიგი საჯარო კაშით. კაშა იქნება უცევად პარტნიორზე. შესაბამისად განეწყვეთ გაშლისთვის მოახდინოთ თქვენი პარტნიორის ვიზუალიზაცია. Და თემა იქნება ალბათ გულახდილი საუბარი მასთან. გულახდილი საუბარი მასთან, გულახდილი საუბარი მის ემოციებთან. იმ ემოციებთან, რომელიც უკვე აღარ ჩანს, იმ ემოციებთან, იმ ტრაგედიასთან, რომელსაც არ ვიცი განიცდის თვითონ, რომელსაც ხედავთ თქვენს, იმ ტკივილთან, რომელზეც ალბათ ეს ადამიანი არ საუბრობს ან ვერ საუბრობს. ვიღაცისთვის შეიძლება ეს გამოხატული არის კიდევ და კიდევ ერთხელ, კიდევ და კიდევ, სულ ემოციები, ემოციები. ვიღაცასთან შეიძლება გამოხატული არის ისიც, რომ დაიწყო პარტნიორმა სმა, არაფერს არ აკეთებს, ხალისი აღარ აქვს მუშაობის. შეიძლება თქვენც იყოთ ესე, ხომ ედგვარ სიგნიფიკატორათაც შეგვიძლია მე ვიყოთ გაშლის დასაწყისი, მაგრამ აქ მაინც არის საუბარი გულახდილად მის ემოციებზე. თქვენს პარტნიორთან გვაქვს გულახდილი საუბარი და საუბარი არის მის ემოციებზე, იმ რაღაცა ტკივილზე, ძიმ ემოციაზე, რომელსაც ის ატარებს და რომლისთვისაც ეს ემოცია არის ძალიან მნიშვნელოვანი, გრძნობა არის მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და სწორედ ამიტომ ის დავაცემინე, არ ამოვჭრი, დავამტკიცე ჩემი სიტყვები. ეს გრძნობები და ემოციები მისთვის ესე იგი მართლაც არის მნიშვნელოვანი. და ამიტომაც განიცდის იმ ეს ადამიანი რაღაცა ისე დიდ კიბოს. დაღლილობა, სტრესი, უიმედობა, არაფრის გაკეთების სურვილი, როდესაც აღარ აქვს ადამიანს, ხომ? გადაწყვეტილების მიღების პრობლემა, ხო, მოქმედების პრობლემა, რაც ახლა მასთან არის გამოხატული. არის ძირითადად კონფლიქტურ სიტუაციაში, არის სულ ძირითადად ჩარზე, მომართული იმისთვის, რომ ეჩხუბოს, მომართული იმისთვის, რომ იკამათოს. აქ მარტო საუბარი თქვენთან დაკავშირებით არ არის, არ არის საუბარი მხოლოდ თქვენთან ურთიერთობაზე. ზოგადად ადამიანი არის შეცვლილი, ზოგადად ადამიანის ეტყობა, რომ არის სტრესული, არის აგრესიული, რაღაც აგრესიას გამოუხატავს ისეთი მოვლენების მიმართ, რაზეც მას აქამდე აგრესია არ გამოუხატავს, ხომ? და სავარაუდოდ საკმაოდ თავშეკავებული ადამიანია და მოდით ნახოთ ესეც როგორი ადამიანია. ტიბეტონ ეს არის ადამიანი, რომელიც ემოციების გამოხატვას, ხო, ნეგატიური ემოციების გამოხატვას ყოველთვის გაურბის. მას ურჩევნია ისაც არ მოწონს, ისაც ტკივა, ისაც მისთვის მიუღებელია, უბრალოდ აი ახანდახან გაჩუმდეს, დამალოს შიგნით, ხომ? კონდეს დამარხული და არ გამოიტანოს გარეთ და თუნდაც აი ახლობელ ადამიანთან, ხომ, საყვარელ ადამიანთან არ მოგვიდეს კონფლიქტი იმის გამო, რომ რაღაცა საწინააღმდეგო აზრის მატარებლები არიან. თვითონ ეს ადამიანი ესეთია, თუმცა ეხლა არის კარდინალურად განსხვავებული. ეს ადამიანი არის თითქოს ხელფეხშეკრული, ოღონდ არა ისე, რომ აი ადგეზე დააბეს, არა, თითქოს აი წარმოიდგინეთ, რომ გაყინეს ეს ადამიანი ერთ ადგილას, გაყინულია ის და არის აბსოლუტურად მოქმედებაში, ელოდება ყინულის გალღობას. რაღაცა ძალიან მინორული ამბები არის მის გრძნობებთან დაკავშირებით. Ну, არ საუბრობს ამაზე, არ საუბრობს თავის პირად ცხოვრებაზე, ხო? აი, ჯონ გულახდილი საუბარი მასთან გვინდა პირად ცხოვრებაზე. სხვათაშორის როგორც წესი, ესე გამგებრიელად ეს დასტა პირადზე არ საუბრობს ხოლმე, მაგრამ დღეს ძალიან კარგად წამოვიდა და შეება მეორე დასტა არც გამოვიყენა, მაგრამ მაინც, ხო, ნახოთ. არ საუბრობს თავის პირადზე, არ საუბრობს და ვერ საუბრობს. ეს ყინულის კედელი, რომელიც ამშენებულია, არამხოლოდ რაღაცა პირობებმა შექმნა, ხო, რაღაცა გარემოებებმა მის გარშემო, არამედ თვითონაც ამაგრებს ამ ყინულს შიგნიდან, თვითონაც რაღაცნაირად არის გაყინული. თითქოს ეს ესეც უნდა მომხდარიყო, ის რაც ხდება თქვენს. აი ახლა მოცემულობა აქვს ისეთი, რომ ის რაც ხდება თქვენს ურთიერთობაში, ხო, შეიძლება ამ სიტყვებს ამბობს კიდევაც, რომ ასე უნდა იყოს, ასე არის ახლა სწორი, ხომ? ასე უნდა მომხდარიყო, ხო, ამისკენ მივიდიოდით, ხო? აი მოლოდინი თითქოს ჰქონდა და ახლაც აქვს აი ეს განცდა, რომ ის რაც ხდება მის ცხოვრებაში, მის პირად ცხოვრებაში, ეს ყველაფერი არის ნორმალური. ერთგვარად თითქოს შეპყრობილი არის აი ამ იდეით, რომ
ეს რაც არის, არის კანონზომიერი, ხო? და ეს ტანჯავს მას ყველაზე მეტად. ანუ რა დასკვნა შეგვიძლია გამოვიტანოთ აქედან? დასკვნა არის ის, რომ ადამიანი ხედავს კანონზომიერებას იმ ტრაგედიაში, რაც ხდება თქვენ ორის ურთიერთობაში. და ამას შეხედავს ტრაგედიას, ხო, სწორედ, ნუ კანონზომიერებას, უფრო სწორედ და რა თქმა უნდა ეს სწორი არ არის, ხო? ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანმა ხელები ჩამოუშვა, ეს ნიშნავს იმას, რომ მას აღარ აქვს უკვე ბრძოლის სურვილი, აღარ აქვს უკვე მიიღო ეს კანონზომიერება, ხო? ესე უნდა იყოს. ხო, ფიქრობს ეს ადამიანი. პლეუს ამას, ხო, პლეუს ამას დამატებით, აი ეს სიტუაცია აიძულებს მას, რომ იფიქროს არამედ ორივეზე წყვილში, ხო? არამედ მხოლოდ საკუთარ თავზე. უკვე თითქოს აი აღარ ფიქრობს ეს ადამიანი თქვენზე, თქვენს გასტებზე. მარტო თავის ტკივილს ხედავს, ეხლა მარტო იმაზე არის ორიენტირებული, თვითონ რას განიცდის, თვითონ რა აწუხებს, რა მოწონს, რა არ მოწონს. არ მოწონს ეს თავისი ძიმე ემოციური მდგომარეობა, მაგრამ კანონზომიერად მიაჩნია, ხო? და სულაც არ აწუხებს იმას, ეხლა არ ფიქრობს იმაზე. ძალიან ეგოისტურად თქვენ რას განიცდით. არ ფიქრობს ოჯახზე, არ ფიქრობს მისთვის ძალიან ძვირფას ადამიანებზე და სულაც არ ჩქარობს იმას, რომ თქვა იმოქმედოს ისევ შეერთების საკეთილდღეოდ, ხო? აი განსაკუთრებით თუ მეუღლეები ხართ და მეუღლეებს შორის არის აი ეს რაღაცა სიტუაცია, ხო, არასასიამოვნო სიტუაცია, არ ჩქარობს ეს ადამიანი და ეგოისტურად მარტო აი მე ისედაც ცუდა თავარს ადამიანის თავი, არაფერს ნერვები მე არა მაქვს, დამანებეთ თავი და უკვე ასიამოვნებია. ну ყველაზე ძალიან მას ურჩევნია ეხლა გულახდილი რომ იყოს რომ გაიქცეს ამ ყველაფრისგან. მისთვის ყველაზე ადვილი გამოსავალი არის სხვანაპერის მოძებნა და სხვაგან გაქცევა, შეიძლება პასუხისგებლობის არიდებაც და სხვა მხარეს დარჩენა, ხო? ანუ ნახეთ, აი ძალიან საინტერესო არის ეხლა აქ. ზოგადად, ну არკანების განმარტების ძალიან ბევრნაირი შესაძლებლობა არსებობს და ანუ რა თქმა უნდა ყველაზე მწირ ინფორმაციას, ყველაზე გავრცელებული საშუალება გვაძლევს ის, რაც თქვა დარკანების მნიშვნელობა არის. მე ხაქ რა თქმა უნდა ჩემს აიდუმლობებს არ გავამხელ და არ ვიტყვი, დაე გაშალონ ისე როგორც ჩლიან ხოლმე, რომ ხუთიანი ხმლები ამას ნიშნავს და ათიანი პენტაკლები იმას. არ ვიტყვი და არ ვისაუბრებ იმაზე. მე როგორ ხედავ, როგორ ვკითხო, სიმართლე გითხრათ, ბოლომდე არც ვიცი, როგორ ვკითხულობ და როგორ ხედავ, მაგრამ გეტყვით, რომ ეს ადამიანი ნად გარბის, რომ თუნდაც თქვენ წინ რო იდგეს, ხო, აი რასაც მე ხლა ხედავ, აი თუნდაც რამდენიმე არ განთორეკანით, მას არ უნდა თქვენთან თვალებში შემოხედვა. მას თქვენია თვალებში შემოხედვას, მას ურჩევნია რომ გაიქცე. მას ურჩევნია რომ გაიქცეს. საინტერესოა, ნუ ყარხარ დაინატრებით ამ ადამიანს. მე რა თუნდაც თქვენად შეყვარებულ ადამიანს იქით რა არის, ოდესაც გვერდით გიზის შეყვარებული საყვარელი ადამიანი, ის მაინც გინატრება, ხო, გვერდზე უთახშიც რო გავიდეს. უყარხარ დაინატრებით მას. გებღა უჭებათ ეს ადამიანი მთელი ძალით. ეს ადამიანი ფიქრობს, რომ თქვენ შეიძლება ერთადერთი გზა ხართ, ან ხსნახართ მისი გადარჩენის. ერთადერთი ადამიანი ხართ შეიძლება, ვისაც შეუძლია რომ მისი კეთილდღეობა და მისი სიმშვიდე, კომფორტი დაიცვას და უდარაჯოს. თქვენ ხედავთ თავისი სიმშვიდის, თავისი კომფორტის, თავისი კეთილდღეობის მცველად და დარაჯად და ენატრებით კი არა, სადღაც აი ებღა უჭება, აი ბოლო ძალებით, ხო, აი ბოლოს ჩამოვარდნაზე რო არის, აი ესე ზუსტად ებღა უჭება თქვენს თავს, აი თქვენს ურთიერთობას. გრძნობებზე ვისაუბროთ, გრძნობები თუ აქვს ამ ადამიანს თქვენს მიმართ. გრძნობებში ისევ და ისევ კატასტროფა ხდება. გრძნობებში ისევ და ისევ კატასტროფა ხდება, არც კი უნდა. რა თქმა უნდა, მისთვის მთავარი ადამიანი ხართ.
რა თქმა უნდა, მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ხარ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, განსაკუთრებით თუ ოჯახურ სტაბილურ სამართლიან ურთიერთობაში ყავით მასთან, მაგრამ მისი გრძნობები არის ისეთ როგორ აი ჩაკეტილი თავის გრძნობებში, ხო, აი დასაწყისში როგორც თქვით, ხო, რომ წევს რაღაცა უენერგიოთ, უემოციოთ, რაღაცა სიხარულების გარეშე, აი მისი გრძნობებიც ესეთია. კი, იყავით თქვენ მისთვის და მომავალშიც ხართ თქვენ მისთვის თავარი პიროვნება, უპირველესი პიროვნება, მაგრამ მისი გრძნობები თქვენთვის არის ჩაკეტილი. ის ყველაფერი, რაც თქვენ ორ შორის იყო, ინგრევა და დაინგრა უკვე, ხო? აი ესეც შეგვიძლია ვთქვათ. ინგრევა მამაკაცის ხელით, ნახოთ თუ ინგრევა ეს მხოლოდ მამაკაცის ხელით. ინგრევა მამაკაცის ხელით, ინგრევა კონფლიქტებით, ინგრევა გაუგებრობებით. მიუხედავად ამისა, თქვენ მაინც ცდილობთ და ისიც მაინც ცდილობს. მას აქვს ამის სურვილი, რომ ააშენოს რაღაცა. ანუ როგორც კი აი გახდება უხეში, როგორც კი გახდება ხისტი, ფეთქებადი, რომ ანგრევს და ლეწავს ყველაფერს, მერე ისევ ცდილობს, რომ რაღაცნაირად ააშენოს, რა თქმა უნდა, პირდაპირი გაგებით არ ვამბობ, იმიტომ რომ ამას ანგრევს და ლეწავს, გაუღეთ კარები და გავუშვით 4 მიმართულებით, რაც შეიძლება შორს, ასე კულტურულად ვიტყვი, ხო? დანარჩენს მიმიხვდებით, რაც ვიგულისხმე. და აი ეს კონფლიქტური სიტუაციის მერე თითქოს აი თვითონ ცდილობს, ხომ, რომ აი მაინც მომავლისკენ მიდის, მაინც ცდილობს რაღაცა მომავლის დალაგებას, ხო, ცდილობს, რომ აი ამ უხეშობიდან გადავიდეს სიმშვიდეში, ხო, თუ ჩქარიყო, აფორექებულიყო, მერე თითქოს აი რაღაცა დამშვიდდეს და ამით თითქოს თქვენს გეძლევათ მომავლის იმედი, მომავალი თანაცხოვრების იმედი, მომავალში ერთად ყოფნის იმედი, ერთ ჭერქვეში ცხოვრების იმედი, ხო, ისე თქვა, ერთ ოჯახად ერთიანად. თუმცა ეხლა ამ ეტაპზე ეს ადამიანი ისევ და ისევ განძრევის თავი ამ ადამიანს არ აქვს, ხო? აი ეხლა თვითონ არც კონფლიქტურ სიტუაციაში აღარ არის, არც პირიქით დამშვიდებული აღარ არის. ეხლა ეს ადამიანი ერთგვარ დეპრესიაში შეიძლება იყოს, რომ ჩავარდნილია და უკვე აღარც იმაზე ფიქრობს, რომ ეხლა იჩხუბოს თქვენთან, და არც იმაზე, რომ რაღაცა გააკეთოს. იმედგაცრუებულია, დაკარგული აქვს იმედი უბრალოდ ამ ადამიანს. რეალური სერიოზული ცვლილების იმედის კარგვა არის აქ და წასული არის თავიდან ბოლომდე თავის თავში. რეალურად ეხა მე რასაც ხედავ აქ, უიდე და შეიძლება იყოს, ეხა შეხედეთ მთლიანად დაგველაგდა უკვე. ნუ მაღალი არკანები, რეალურად შეიძლება იყოს ეს იყოს სიტუაცია, როდესაც ეს ადამიანი ბოლომდე მიდის საკუთარ თავში, ბოლომდე უკვე აი შორდება აბსოლუტურად ყველაფერს და იკარგება სამყაროში, აი ამ უკვე ზეკანო სამყაროში ეს ადამიანი. და შეიძლება მე თქვენსაც უკვე მიუწვდომელი გახდეს, ხო? ეს არის სიტუაცია, როდესაც აი მართლა შეიძლება აი კოსმონავტი რო გამოდის კოსმოსური ხომალდიდან გარეთ და არ ვიცი, გარეთ რაღაცის შეკეთებას ცდილობს თუ რაღაცას აკეთებს, ხო? არ ვიცი, და უცებ რაღაცა ეს დამაკავშირებელი რა ქვია მას, რაც არის მოკლედ ესე თოკია და თუ შნური რაღაცა, ხო, რომ გააწყდეს და ამ კიდეგანო სივრცეში დაიკარგოს, ხო, ისე რომ მისი დაბრუნება შეუძლებელი იყოს. დაბრუნება არა ისე რომ და დაკარგვა უფრო სწორედ არა ისე რომ ვერ იპოვოს თქვენ ამ კიდეგანო კოსმოსში, არამედ ეს ადამიანი საკუთარ თავშიც უკვე იკარგება, ხო, იკარგება და გაუფასურდა მისი ენერგია. იკარგება პიროვნულად ეს ადამიანი, ზიშლება პიროვნულად ეს ადამიანი და რეალურად მას მე მგონი ძალიან ძალიან უკვე უნდრის. ძალიან დიდი არის მისთვის ის ტვირთი, რა ტვირთსაც ახლა ეს ზიდავს. მე აქ აღარ ვაკონკრეტებ ახლა და ავსაუბრობ არც მაგიაზე, არც ჯადოებზე და ვახსენე კიდე ამოვიდა მაშინ რა მოხდა, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც არ მინდა რომ ვახსენოთ. თქვენ თვითონ მიხვდებით სად რა პრობლემა არის და რას უნდა ჩაეჭიროთ და რას უნდა მიაქციოთ ყურადღება, რა მიმართულებით უნდა იმოქმედოთ, მაგრამ ეს არის ისეთ როგორ, ნუ აი ბოლო შანსი რომ რაღაცნაირად ძალიან მიყვარს, როდესაც ვსაუბრობ და არკანს რო ამოვაყოლებ, არკანი როდესაც ადასტურებს მერე ჩემს სიტყვებს, ყველაზე დიდი სიამოვნება მე მგონი ენგარის, ხო? ხომ, ანუ აზრიდან აზრზე რო გადავდივარ და არკანები ერთმანეთს ამ ჩემ აზრებს უბრალოდ ეწევა და რამდენჯერ თქვი დღეს ეს სიტყვა ტახტოლოგია უბრალოდ. დღეს ცუდი გოგო ვარ ამის გამო. იკარგება ეს ადამიანი.
Ну, ამ ადამიანს სჭირდება, იცით როგორ, აი, რაღაცა მორალური გამხრევებაც, ფსიქოლოგიური დახმარებაც, შეიძლება ფინანსური დახმარებაც. მის თავში, მის გონებაში არის სრული кошмари. იმიტომ რომ ამ ადამიანმა რაღაცები ცოტა სხვა გორა დაინახა. დღეს ეს ადამიანი რა ხედავს, აი, იცით როგორ არის, თითქოს აი იჯდა აქამდე რაღაცა სასიყვარულო, არ ვიცი, ფილმს უყურებდა. რაღა რომანტიულს და უცებ ვიღაცამ გადაურთო кошмарებზე, უჟესებზე და პულს ვეღარ პოულობს რომ უკან გადმორთოს და დარჩა ახლა ამ სიტუაციაში უყურებს ამ უჟესებს და მასზე, მას ფსიქიკაზე ამ ყველაფერმა ძალიან ნეგატიურად იმოქმედა, ფანკრიულად დაანგრია ეს ადამიანი. ზოგადად ასე ძალიან ხშირად ხდება, როდესაც საყვარელ ადამიანთან მოექცევი ძალიან ცუდად, როდესაც საყვარელ ადამიანთან შეეცდები რომ იჭიდაო და ნებით თუ ნებლიეთ იჭიდაო, ხო, ვიღაცებმა აქ იჭიდავე სხვების დახმარებით, ხო, მეც ამპირების ჩარევით, მაგრამ ნუ არ გამარტავ ახლა აქ. არ ჩავალ უფრო მეტ დეტალებში, ვინაიდან ეს საჯარო გაშლა არის. ვინც მიხვდება და დაინტერესდება, შეუძლია პირად კონსულტაციაზე ჩაეწერო, საქო დავამატებ 5111318 18 18, WhatsApp-ი, Viber-ი და Facebook-ი გვერდის Messenger-ი. და აი დაინახა ვაჟ ბატონმა ეს თავისი სახე, დაინახა ამ ვაჟ ბატონმა ის რეალობა, რომელიც რეალობაშიც არის და აი ამ გაშლის დასასრულს უბრუნდები ისევ დასაწყის. აი თურმე რატომ არის, შესაძაც დავიწყეთ ჩვენ მასთან გულახდილი საუბარი, რატომ არის ეს ადამიანი აი ესეთ ემძიმე ემოციონ მდგომარეობაში, რატო აღჩობს მას ეს ემოციები, რატომ არის ისე რომ ლოგინიდან წამოდგომა არ უნდა და არაფრის გაკეთება აღარ უნდა. იმიტომ რომ მან დაინახა სიმართლე, იმიტომ რომ მან დაინახა რეალური გზნობები, არ ვიცი დაკარგაც საბოლოოდ თუ თქვენ საერთოდ არა, თქვენ რა თქმა უნდა გაქვთ მის მიმართ ემოციები, ასადაც არ წაგიღეთ და გიყვართ კიდევაც და გულის სიღრმეში სულ რომ უარყოფდეთ, თქვენ მაინც გინათ რომ ეს ადამიანი თქვენთან დაბრუნდეს და თქვენს გვერდზე იყოს. ამაზე ორი აზრი არ არის. თუმცა აი რატომღაც არ ვიცი, თქვენც არ ჩქარობთ ხომ რაღაცნაირად ამ ადამიანის ფეხზე წამოყენება ჭირდება, მაგრამ თქვენ რატომღაც არ ჩქაროთ. თუმცა მაინც უნდა გაითვალისწინოთ, რომ აი ეს სიტუაცია, მე რაც აქ ავხწერე, რომ ფაქტიურად ეს ადამიანი არის კოსმოსში გასული და აი თავისი კოსმოსური ხომალდიდან და ნებისმიერ წუთას შეიძლება აი ეს ტროსი, რომლითაც თავის კოსმოსურ ხომალდს უკავშირდება, გაწყდეს და სამუდამოდ დაიკარგოს ეს ადამიანი თქვენი ცხოვრებიდან, უკვე გეგანო კოსმოსში. აი მას ესეთი განსები აქვს. მე ვფიქრობ, რომ აქ მაინც თითქოს შევა მართლა დაიწყოს მა, შეიძლება აქ კიდე უარესი არის ხომ რაღაცა პრეპარატებსაც შეიძლება იღებს. საკმაოდ დეპრესიული ფონი არის, ხო? აი ძიმე ემოციური ფონი აქვს ძალიან ამ ადამიანს. აი ერთი სიტყვით რომ შევაფასო, ალბათ ვიტყოდი რომ შეიძლება დეპრესია აქვს ამ ადამიანს, ხო? აი ესე ვიტყოდი რომ ასეთ მდგომარეობაში მას დახმარება ჭირდება. რა თქმა უნდა ეს გაშლა ბევრთან არ რეზონირდება და შეიძლება ერთან ორ ადამიანთან რეზონირდეს, მაგრამ თუ იმ ერთ ადამიანს მაინც ვეხმარებით, ხომ, თუნდაც რჩევით, ეს უკვე ძალიან კარგი ამბავი არის. მე მგონია რომ კონკრეტულად ერთ პიროვნების ისტორიას ყვებით ახლა აქ, ვიღაცა ყვირის შველაზე, იძახის შველაზე და სწორედ ამაზე არის საუბარი და კიდე ფინანსებთან არის რაღაცა, ფინანსებია. ფინანსებზე და ემოციებზე. ფინანსური პრობლემებიც აქ ერთგვარი შემოში. ნუ არის აქ ნეგატივი. დახმარება მას ჭირდება, ხო? აჰა. ესე იგი, აქ არის პრობლემა იმაში, რომ მას მდგომარეობაში ჩავარდა როგორც პირადში. მდგომარეობაში ჩავარდა როგორც პირადში, ისე ფინანსურადაც. ხო, რაღაცა მატერიალური საკითხები შეიძლება ბინასთან დაკავშირებული იყოს, სამსახურთან დაკავშირებული იყოს, თავის ბიზნესი შემოსავლთან დაკავშირებით, ხო? ერთდროულად შემოაწვა პრობლემები. ირაჩი თქვენთან პირად ურთიერთობებში წარმოქმნილ პრობლემასთან ერთად გაჩნდა უკვე ფინანსური პრობლემებიც. რჩევა თქვენ.
ну ამ ამბურნებს არ კითხულობ და არ მინდა თქვა რომ უკვე ძალიან გვიანია თქო. არ მინდა თქვა რომ დააგვიანეთ. რო არაფერს აღარ ეშველება, ამ თქმა არ მინდა. ამ ამბურნებს რა თქმა უნდა არ წავეკითხავ. რჩევა თქვენთვის. შეიძლება რაღაცა ისე ხა მოიტან რაღაცნაირად. რაღაც ასოციაციებს იწოდეს, მაგრამ ხედავთ ხომ გოგონაზის ხელებში კურული თვალახვეული სასვენ თვარია, მის წინ არის ხმალი და არ მოქმედებს ეს ქალბატონი ხო? არაფერს არ აკეთებს. არც ლაპარაკობს, ხელებით შეკრულია, ამიტომ მას თავისუფლად შეუძლია, რომ თუნდაც ხელშეკრულმა ხო? თითქოს თქვენც ვიღაცამ ხელფეხი შეგიკრათ, ხო? ეს თქვენი ხარ. და თქვენ თავისუფლად შეგიძლიათ აქ რომ თუნდაც ხელები თქვენ უკან არ გაქვთ ხელები შეკრული ნახეთ. თქვენ შეგიძლიათ რომ ხელებით თვალებზე სახოვე მოიხსნათ, აწიოთ ხელები და სახოვე მოიხსნათ. და დაინახოთ სიმართლე, გამოსავალი დაინახოთ, ხო ეს ხმალი დაინახოთ, რომელთაც დაბკოლებები შეგიძლიათ რომ გადაჭრათ. ხო? მე შეგიძლიათ საერთოდ წამოდგეთ. არავინ არ გიშლის წამოდგო მასში ხელს და ეს შეკრული ხელებიც გაიხსნათ. ამის შესაძლებლობაც არის, ხო? მაგრამ თქვენ ამ ყველაფერს არაკეთებთ. და რჩევა არის ეს, რომ თუ თქვენ არ იმოქმედებთ, ხო? მაშინ მიიღებთ უკვე ამ სიტუაციას. ა, როდესაც უკვე ყველაფერი დაფერფლილია და მიწათ იქცა, როდესაც უკვე არაფრის შველა აღარ არის შესაძლებელი. ამიტომ თქვენ აუცილებლად უნდა იმოქმედოთ ამ სიტუაციაში. ამიტომ აუცილებლად, აი ესე კი არ უნდა იჯდეთ. არამედ აწეთ ხელები, მოიხსენით სახოვი თვალი და დაინახოთ გამოსავალი თვარეც სავსე არის. ანათებს ძალიან კარგად არბნელა თქვენს გარშემო, გზის დანახვა შეძლებთ. ხელფეხის გაფეხები არ გაქვთ საერთოდ შებოჭილი და შეგიძლიათ გაითავისუფლოთ, ხო? საკუთარი თავი და მე გზაცი პოვოთ იმისკენ რომ არ წარმოაყოლოთ ეს ადამიანი ფეხზე. ეს ადამიანი რომელიც თქვენ ჩაიფიქრეთ. და კიდევ რა მინდა რომ თქვა აქ. რა თქმა უნდა აქ თქვენი ნება არის, რა თქმა უნდა აქ თქვენი არჩევანი არის და ეს ურთიერთობა და ეს ადამიანი თქვენთვის უნდა იყოს ღირებული, ხომ ასეა? მაგრამ თუ თქვენ ამ გაშლას უყურებთ და თუ თქვენ კარგავთ დროს, თქვენ ძვირფას დროს არ ვიტყვი დაკარგვახს, ხო? თუ თქვენ ძვირფას დროს უთმობთ ტაროს გაშრების მოსმენას, ეს ნიშნავს, რომ ეს ადამიანი თქვენთვის არის ძვირფასი, ხო? იმიტომ რომ დროზე უფრო ღირებული არაფერი არის, არანაირი ფული, არანაირი დოვლათი დროის ყიდვას, ყიდვის საშუალებას არ მოგცემს. ამიტომ აი დაუფიქრეთ ჩემ სიტყვებს. გაითვალისწინეთ ყოველთვის ჩემ ყოველ შემთხვევაში ის სიტყვები, რაც მე გითხარით. მეულებ ბედნიერებას, სიყვარულს, სიხარულს, კეთილდღეობას და იმის უნარს გისურვებთ, რომ მოიხსნათ სახოვი თვალებიდან, დაინახოთ რა არის სიმართლე, დაინახოთ ის ხმარი, რომლითაც თქვენ შეგიძლიათ რომ იბრძოლოთ და წამოდგეთ ფეხზე. თქვენ ეს შეგიძლიათ, თუ არაც გინათებთ გზას და ღამე არც თუ ისე ბნელი არის, როგორც გონიათ.